Zadını yer hakamız. უკაცრავად დანკარას რეალი სად შეიძლება რომ ვნახო? Ankara'sı yerden minginta. Tengizza, borkatu biçebi. წვრთნელი? Şukaşı, mesame saxlია მისი. ვარჯიშები როდის აქვთ ხოლმე რომ ვნახო? რა ვიცი მე მაგენს ვარჯიშები, ხან როდეს. მიდე და ყველაფერს გეტყვენ რაც გინდა. კარგი, დიდი მადლობა. გლაშა, გაატარე მე ფეხით მივალ. მეცა ბიზია შენ. ელესო ხوارა ხარ, ჭუტე შეყვარებული. ვისი? არაფერი, ჭუტე ელოდებოდა შეყვარებულს თბილისიდან. მე ვიფიქრე იგი ხوارა თქვა. არა. კარგი, დიდი მადლობა. იმედია მივაგნებ. იაგნე, ბაბა რასიზა, მაგერა კალიფორნიაში კი არა რომ მეხვიდე. ბიჭო რა ყოფილა ეს ბადრია რა ყოფილა კაცო არ გაიგიჟა თავი წუხელის დაადუღა სუფრა კაცო ოხე გადარეული ეგა შეჭამა ბიჭო ეს სტუმარი კაცი შეჭამა არ დაგილებიაო სალოცავების სადღი გძელო და მოკლა 4 ჯერ დაალევინა კაც სადღი გძელო რა კარგი ვქენი კიდევ კარგი ადრე წამოვედი უკაცრავად ბატონი თენგიზა ბრძანდებით? მე გახლავართ გამარჯობა შეიძლება ერთი წუთი რაღაც საქმე მაქვს და შალიგო ერთი წუთი დამელოდე შენ ტელეფონზე უკვე გესაუბრეთ. მე ვარ თქვენი ახალი პრეზიდენტი. რავა სულიკო გადაირჩიეს კაცო არა, კლუბის პრეზიდენტი. დანკარას რეალის. თქვენმა პრეზიდენტმა მოჩუქა, რადგან თავად მოიცა კაცო რას ქვია გაჩუქა ჩემი ვალი ქონდა და გუნდი მომცა. და მერე არაფერი, უბრალოდ გაგაგებინეთ, რომ თქვენი ახალი პრეზიდენტი ვარ და მაინტერესებს სად თამაშობთ, როგორ, ბიჭებს გავიცნობდი. და რა გინდა გოგო შენ კლუბი ჰა მეტი გასართობი ვერაფერი ვერ ნახე მინდა ჩემპიონატი უნდა მოვაგებინო. რომელი? ჩემპიონთა ლიგა თუ ჩვენი ეროვნული? აქ სადმე რესტორანი არ არის? დაგპატიჟებდით თელ გუნდს და გავიცნობდით ერთმანეთს. არის, როგორ არ არის, მაგრამ რა იპოვის ახლა იმ ხალხს კაცო? მოდი ვისაც ვნახავ. დაბლას ავედენია მეგულება, კარგი, ჩავიდეთ და ვიჭუქჭუქოთ იქ. კარგი და ვარჯიშის ნახვაც მინდა თუ შეიძლება. ეგ ხვალე. და აქ სადმე დასარჩენი არის სასტუმრო ან რამე. სასტუმროს რა უნდა? ბინები აქვთ გასაქირავებელი. როგორ კაცო თქვენ აქ ცხოვრება გინდათ? არა, მაგრამ ხშირად ჩამოვალ ხოლმე. არა, მე სერიოზულად გეკითხებით. სერიოზულად მე ვკითხულობ. რატო წააგთ იმ კაცს გუნდი? იცი როგორ უყვარს ფეხბურთი? მე არ წამირთმევია. თავის ქონებიდან ესტათ, ასე რომ ეტყობა ყველაზე ნაკლებად უყვარდა. მეტი არაფერი არ ქონდა იმ კაცს და რა უნდა ეკნება? ფეხბურთელებს თუ გინდა რამე გავუკეთო. ხელფასი დაუნიშნე, მოუმატე რა. ჭუტია ცოლის მოყვანას აპირებს და დაეხმარა. აბა რა 1000 საქმეა. მაგრამ რა? და შეიძლება რომ ბუღალტერმა ჩამიგდოს ვის რამდენი ქონდა, რამდენი ფეხბურთელია, მოკლედ ფინანსებში რა ჩავიხედო. უბრალოდ შეიძლება კი არა აუცილებლად დაგჭირდება. ისევ იმ ფეხბურთელი გაგიგია თქვენ. ფუტბოლი გინახავთ? ვიცი და ბევრიც გამიგია. მესი, ზიდანი, რონალდო, ელე, მარადონა, კაშია. თენგიზ ლიპარტელიანი თუ გაგიგიათ თქვენ. არა, თქვენ ფეხბურთელი იყავით? დიდ ფუტბოლში იყო გენადიჩი. ვოლგოგრადის როტორში თამაშობდი მე. იცი რა ფეხბურთს თამაშობდი? ჩემ შემდეგ 21 ნომრიანი მაისური ამოიღო კლუბის ხელმძღვანელობა მხმარებიდან და ვერავინ ვერ ჩაიცმევდა იმას. მესი რო გადმოსულიყო როტორში, მესი ისიც ვერ ჩაიცმევდა ამ მაისურს. გამორიცხულია.
გაგიმარჯოს გენადიჩი. გაგიმარჯოს გენაცვალე, გაგიმარჯოს. მოედანი მწვანე არ უნდა იყოს. წესით კი. აბა ჰე გაიძერით, გაიძერით. ო, ვარჯიშო ხაბარა აქვს. სულა გველიძე. აბა. იმოძრავეთ, იმოძრავეთ. აია გუბადაზე, აია, მიდი, იმუშავე. იმუშავე დროზე. გენადიჩი, სტუმარი ყავს. გამარჯობა. გაგიმარჯოს. გაგავიწყდათ გამოვლა. ხო არ გაგაღვიძებდით რა. ჯუდია. მოდით აქეთ სულ ყველა, მოდით ბიჭებო. საბათ. აბა, ჩქარა. გამარჯობა. ახალი უფროსი მინდა გაგაცნოთ ბიჭებო. ქალი პრეზიდენტი აგლდა თქვენს უბედურებას და დაგემატათ კიდეც. ხელს ხარ შეგიშლით რომ გიყუროთ. მითხარი რა გინდათო და გაუჩენელს გავაჩენო. უთხარით. ო, ყველაფერი ჭირდებათ ამათ. რა გონიათ ეხა თქვენ ამათი ხელფასი? სიგარეტის ფული არ რჩებოს ეს. ვეცდები ნელ-ნელა ყველაფერი გავაკეთო. კაი, ძალიან გაუხარდებათ ბიჭებს. შემდეგი თამაში როდის არის და ვისთან? შაბათს ხვდებით ვანის სულორს. კი, სულორს. კაი გუნდია? კარგს ასეძახი თქვენ გააჩნია. კარგი. ხელს აღარ შეგიშლით მე და ამ დღეებში კიდევ მოვა. უნდა ჩამობრძანდეთ ბატონო. კარგად. არ უნდა გახიო ახლა ლაჯს ეს, მეტი მყიდველი ვერავინ ნახა. ფუი ბლა. თქვენთვის ეთერში მუშაობს გიორგი ხარებაშვილი. ფლამენგო გრემიოს მიმოხილვა, სადაც ძალიან სახიფათო მომენტია. როგორც შანს აქ კომბინაციად ჩვენიერი გათამაშდა. ბოლო პასი და გაბრიელ ბარბოსა ახერხებს გოლის გატანას. ძალიან გაუხარდა ზეიმობს კიდევაც. თუმცა დავინახეთ აქაც რომ საერთოდ თამაშგარემ მდგომარეობა დააფიქსირა. ანგარიში არადარ გაიხსნა. თამაშგარემ მდგომარეობა სპორტის ზოგიერთ სახეობაში, როცა მოთამაშის წესების დარღვევით იკავებს პოზიციას მეტოქის კარის ასაღებად. მაგალითად, ფეხბურთში მოთამაშე თამაშგარემ მდგომარეობაში ითვლება მეტოქის პირით ხასთან ის უფრო ახლოსა, ვიდრე ბურთზე მოწინააღმდეგე გუნდის ბოლოსწინა მოთამაშე. გოგო ნატო, ვიცი რომ არ შეიძლება, მაგრამ ფეხბურთის მიმომხილველი როა გიორგი ხარებაშვილი. მაგის ნომერი მომცა შეგიძლია? კაი, დამესიჯე. კაი.
ალო, გამარჯობა. გამარჯობა. თქვენ მე არ მიცნობთ. მე თამუნამსხვილიძე ვარ, ბათე ჯენერალსის პრეზიდენტი. გისმენთ? შეიძლება 15 წუთი რო გნახოთ, რაღაც მინდა რომ გკითხოთ. კი, რა პრობლემაა? ძალიან კარგი ხვალ? იყოს ხვალ. ძალიან დიდი მადლობა. არაფრის. ნახვამდის.